Mugisar me bitme gobrebo, indagatsno potro sa investitsio capitalis, uriata socitalis mogeba, telcelis ganmolobas, shedgina 53%, ras pikro pro pandemis periodi, ta is im urtules gamozoebis pirobebshi rats iqo 2000 წელში ძალიან კარგი შედეგია, ჩვენ წინა წლებში ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა და უდიდესი ალბათობით მომავალშიც განვაგრძობთ ასეთი შთამბეჭდავი ზრდის და ანუ ზრდის ფლობელების კაპიტალისტის უზრუნველყოფას დიდი ალბათობით ეს გაგრძელდება, რადგან ჩვენ ვიცით ზუსტად რა უნდა ვიყიდოთ იმისთვის, რომ რისკები იყოს დაბალი საინვესტიციო კაპიტალში. რისკებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა, შეიძლება 53% მოგება ჰქონდეს, მაგრამ ბევრად დიდ რისკად, ვიდრე ჩვენ ჰქონდა. ჩვენ საკმაოდ დაბალი რისკი გვაქვს, დაახლოებით მიახლოებით ბაზრის რისკის ტოლფასია ჩვენი რისკი. დაახლოებით ასე ვფიქრობ, სტანდარტ ბო 500-ის რისკი მთლიანი ინდექსი, როგორც ბაზარი, ესე წარმოვიდგინო და დაახლოებით მსგავსი რისკი ჰქონდა და სტანდარტ ბო სულ მცირე მოგება ჩვენა, თუ კარგად მახსოვს, ჩვენ 53% 2020 წელში. ეს გაგრძელდება უდიდესი ალბათობით, რადგან ზუსტად ვიცით რა უნდა ვიყიდოთ, რა გვაქვს ნაკიდი, რა თქმა უნდა იმას არ ვყიდით და ფლობთ და ვინარჩუნებთ უდიდესი ალბათობით გრძელვადიან პერსპექტივაში ეს გაგრძელდება, რადგან ისეთი კომპანიების აქციები გვაქვს ჩვენ, რომლებიც არამხოლოდ მოკლევადიან და საშუალო, გრძელვადიან პერსპექტივაშიც დაამტკიცებენ, რომ არიან ძალიან მიმზიდველი საინვესტიციო შესაძლებლობა და სწორი არჩევანი გავაკეთეთ, როდესაც ეს კომპანიები ვიყიდეთ. თქვენ გირჩევთ, რომ შემოსავლის რამოდენიმე წყარო ჰქონდეთ ცხოვრებაში, რაღაც დონეზე ქონების დივერსიფიცირება მოახდინოთ, რათა უფრო ფინანსურად სტაბილურად და დაცულად იგრძნოთ თავი. შეიძლება თქვენ ჰქონდეთ უძრავ ქონებიდან რაღაც შემოსავალი, შეიძლება ბანკში ცანაბარი გაქვთ, რაღაც პროცენტს იღებთ, მიზერს მაგრამ იღებთ, შეიძლება ბიზნესიც გაქვთ. მე გირჩევთ, რომ დივერსიფიცირებისთვის და იმისთვის, რომ უფრო სტაბილურად იგრძნოთ თავი, საინვესტიციო კაპიტალში განახორციელოთ ცირე დაბანდება, რაც უკვე გითხარით შთამბეჭდავი მოგება. ჩვენ დოლარში ახორციელებთ, ამერიკული ნიუ-იორკის ბირჟაზე ვყიდულობთ აქციებს ნიუ-იორკ სტოკ ექსჩენჯზე და ჩვენს პორტფელში ვინარჩუნებთ. პორტფელი ფაქტობრივად ხარჯი არ გვაქვს, საერთოდ ვცდილობთ, რომ ხარჯი არ ქონდეს, მთელი კაპიტალი მიმართულია, რომ საინვესტიციო კაპიტალის, პარტნიორების კაპიტალი გაიზარდოს. ეს არის მთელი იდეა, რომ ეს კომპაუნდინგი გეომეტრიული ზდით გაიზარდოს წლიდან წლამდე და საინვესტიციო კაპიტალის პარტნიორებმა მიაღწიონ მეტფინანსურ მოქნილობას და ვინ იცის მომავალში ფინანსურ თავისუფლებასაც, თუ ჩვენთან გაჩერდებიან დიდი ხნის განმავლობაში. ერთი მინდა გითხრათ, რომ მოიფიქრეთ, თუ დაგაინტერესათ, აი უმაგრეს შესაძლებლობა აბანდებთ, გამჭვირვალეა, იღებთ ამ დაბანდებულს პროპორციულ წის საინვესტიციო კაპიტალი. არის კომპანია, საინვესტიციო კომპანია, ძირითადად კომპანია არის პორტფელი, პორტფელის პროპორციულად იღებს წინ და შემდეგ იზრდება. პორტფელში რამოდენიმე კომპანიის აქცია თავმოყრილი, არამხოლოდ ერთი, არამედ რამოდენიმე, რადგან რისკები უფრო გადანაწილებულია და დაბალანსი, უფრო რისკები უფრო სწორედ უფრო შემცირებულია. ამ ვითომ დივერსიფიცირებულია, რა იცი, ცოტა სხვანაირად ფინანსურ სფეროში დივერსიფიკაცია, მაგრამ ჩვენ რაღაც დონეზე სხვადასხვა სექტორებშიც გვაქვს დაბანდებული, რაღაც დონეზე რისკები შევამციროთ. სად ერთი აქცია, სად სიტყვაზე 14 კომპანიის აქცია რო გაქვს ნახეთი, ბევრად უფრო სტაბილურად, უფრო მშვიდად და მყარად გრძნობ თავს. მე არ თქვათ, ეხლა მინდა ერთი რაღაც გითხრათ კიდევ, რომ არ თქვათ, რომ არ ქონდათ შესაძლებლობა, თქვენ თავს არ უთხრათ, რომ საქართველოში არ არის ესეთი შესაძლებლობები, არის საინვესტიციო კაპიტალში, მინდა გითხრათ, 53% ამერიკის სტანდარტებითაც კი არ ქონდათ კომპანიებს იმ რისკებით, ხას უსვა, იმ რისკებით, რაც ჩვენ ქონდა, ძალიან დაბალი რისკებზე აქვს საუბარი, ძალიან დაბალი ბიზნეს რისკი. დაბალი ბიზნეს რისკი, აი საფონდო სტანდარტ პუა 500-ის მსგავსი რისკი დაახლოებით
ის კი არა რაღაც იმას კრიპტოვალუტებს და რაღაც კატასტროფებს უყიდურობენ, სასპეკულაციო აქციებს თვითონაც რო არიციან რას ყიდურობენ. ხო, ჩვენ ყიდურობთ ბიზნესებს. ბიზნესებში ვაკეთებთ ინვესტიციას, განსხვავება და ისეთ ბიზნესებში, რომლებიც რისკები გრძელვადია პერსპექტივაში, თანდათანობით ცირდება. საერთოდ მოკლევადიან პერსპექტივაში რისკი ბევრად დიდია, ვიდრე გრძელვადიანში, თუ სწორი ინვესტიციაა გაკეთებული. საერთოდ ესე ახლა ამ დეტალებზე აღარ გადავალ, მაგრამ ცოტა გრძელვადაში რისკები მცირდება სწორი სტრატეგიით და სწორი ჩვენი ცოდნა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აღმოაჩინოთ ესეთი უმაღლესი შესაძლებლობები, განვახორციელოთ ინვესტიცია და მივიღოთ ესეთი მშვენიერი შესაძლებლობა. გრძელვადაშიც გაგრძელდება, ეს შეუჩერებელი ამას ფიზიკურად, რადგან ვიცით სად ვამანდებთ. ჩვენი ყველა აქცია მონგებიანია. აი გეუბნებით, ყველა სადაც დავამანდეთ მონგებიანია. ჩვენ ისე ხას უსმენთ, რომ ძალიან დიდ რისკებზე არ მივდივართ, მაგრამ ჩვენთვის არის გადასარევი მაგალითად საბაზრო რისკის სიტყვაზე ავიღოთ, უხეშად რო ავიღოთ, ხო, თქვა 10% საბაზრო რისკი და ჩვენ დაახლოებით 53% ალფათ შევქმნით და იდეალურად ვგძნობთ თავს. ეს გაგძლდება, მე არ თქვათ, რომ არ კონდათ საქართველოს შესაძლებლობები, არის საქართველოს შესაძლებლობები და მინდა გითხრათ, რომ სულ ეს არ გაგძლდება და როდის მე ეს შესაძლებლობა შეიძლება აღარ იყოს და აგრეთვე არ უთხრა თქვენ შვილებსაც, რომ ესეთ ქვეყანაში ცხოვრობდით, სადაც საინვესტიციო დგინდოდა ესეთ პორტფელში ინვესტიცია და არ იყო შესაძლებლობები, არის შესაძლებლობები. მინდა გითხრათ, რომ ამერიკის სტანდარტებზე უკეთ ეს, თქვენ რო ესეთ ფონდში რომ ამხელა მოგება დაგიტოვოთ, აი თქვენ მულტიმილიონი გჭირდებათ, რომ ვინმე მიგ მიგიშვა და განგახორციელებინო. ურთულესია, რომ ესეთ ფონდში, სადაც ამხელა მონგებიანობაზეა საუბარი, მიხვიდე და ეს პატარ-პატარა რაღაც ხო ხდებით ფონდებში, ესეთ მოგებას უდიდესი ალბათობით ვერ ნახავთ და სადაც ესეთი დიდი მოგებები იწევი, იქ ძალიან დიდი კაპიტალია საჭირო, თან თავისი პირობები აქვს იმას განახორციელებული, ძალიან რთული პირობები, სადაც თუ გინდათ რომ მიიღოთ ამხელა მოგებების თითქმის უიშვიათესად არის ამერიკის სტანდარტების. გეუბნებით, ზუსტად ვიცით სად ვამანდებთ. ჩვენ ერთი აქციაც მიგვიმატებია, ყიდვა წარმოგიდგენიათ პანდემიის პერიოდში. ჩვენ წინა წლებში რაც ვიყიდეთ, ისეთი აქციები ვიყიდეთ, პანდემიის პერიოდშიც კი მუშაობს ეს. პორტფელი, მე ვამბობდი რამოდენიმე წლის წინ, მე შევქონი პორტფელს, რაც იქნება გამძლე ყველანაირი აი კატაკლიზმების, ხო ხვდებით, რეცესიის, ბიზნეს ეკონომიკური კრიზისების, ხო ხვდებით, და უდიდესი ალბათობით, რა ვიცი, ვასრულებ ჩემპიონობას. ისეთი პორტფელია, რომლებიც უდიდესი ალბათობით მუშაობს თითქმის ყველა. შეიძლება პატარა დაიწია რაღაც პერიოდში, მაგრამ სამაგერ რამდენად ბევრად დაიწია. ხო, ესეთი მერყეობა მუდმივად არის, მაგრამ თქვენ თუ ეს მერყეობების გეშინოთ, მაშინ არ გააკეთოთ ინვესტიციები. მაგრამ უბრალოდ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ეს რისკები მცირდება და გრძელვადაში იღებს ჩვენი არ შესაძლებლობას და უდიდესი ალბათობით ჩვენი არ მოგებას თქვენი დაბანდებული კაპიტალის. თუ დაინტერესდით, დამიკავშირდით, მობრძანდით, აგიხსნით.